გამარჯობა, ვიწყებთ მომდევნო ეპიზოდს და როგორც წინა ვიდეოში გითხარით, მანქანის ძარა უნდა მოვამზადოთ ესეთი კოსმეტიკური და ქირურგიული სამუშაოებისთვის. ქირურგიულ სამუშაოებში გულისხმობა ამ კარნიზებს, რომელიც ჩემი აზრით უმჯობესი იქნება, რომ მოიჭრას, ახალი დაიფეჭდოს და შემდეგ მივადუღოთ, მაგრამ ამ ყველაფერს უკეთესად გვეტყვის მეთუნუქე, რომელსაც ვეცდები, რომ დღევანდელ ვიდეოში ადგილზე მოვიყვანო და ადგილზე დავათვალიერებინო ყველა ის დაზიანება, რისი გამოსწორებაც მინდა, რომ მანქანის ძარა იყოს იდეალურ კონდიციაში. მაგრამ რაღაცების გაკეთება ჩვენ თონად შეგვიძლია და ამ ყველაფერში თანხის დაზოგვა, მაგალითად წინა ფრთებს დავამუშავებთ ეგრეთ წოდებული სურიკით და პეშუმით და ამ ყველაფერში ჩემი აზრით საკმაოდ თანხასაც დავზოგავთ. ასე რომ ჩავიდეთ ახლა მირზასთან, კითხოთ ეს ყველაფერი სად შეიძლება ვიყიდოთ და დღევანდელი ვიდეოც შეგვიძლია დავიწყოთ. მირზა ასაფუჭებ მირზა. ესაც ერთი დღე ჩემთან უნდა გაატარო? არა. შენის მითხარი ბეშუმის ადვიყიდო, რომ კრილოებში უნდა შემოვაზინტყლო და აფთიაქში. რომელში? აგერ გუდვილში ჩასვლა. ჩავალ PSP-ა და იქნა ის. კარგი, ჩავალ PSP-ში. ბიჭო, ის კიდე სურიკი იცი? წითელი რეზინივით რო ხდება. სანა სურიკი, სანა. ელიავაზე ვნახავ? ძალიან გაგიჭირდება. არა და მაგარი რაღაცაა რა. სურიკს ხმარობენ იმაზე, გემზე. ხო, და ძალიან მაგარია. არა და მაგ სოფრებში. აი, შენახული აქ ხმაშენს რა ვიცი რა. ძალიან მინდა რა მაგის ნახვა. ჯერ მაგის წასმას ვფიქრობ და მერე ბეშუმს. მერე ხო ზავდება რაღაცაში. ალიფაში. გამარჯობა. რა არის ალიფა? ალიფა ზეთივითაა რაღაცა. რაღაცა უნდა წავსვა და ეს შანსია და ჟანგმა ისახნას. ხო და ძალიან მინდა. ცოტა რთული საშუალებაა აიჩამო. მაგათო ვიშოვი ძალიან მაგარია. მოკლედ ელიავაზე ვნახავ მაგ სურიკს და შენ ის მითხარი, აქ სად არის ეს ბეშუმი? თუ ისიც იქ ვიკითხო ბარემ. იკითხე კაცო აქ რა. სექტორებში. ხო რა. თან იქ აქ იმათი ბევრნაირია. ამოდი, და როგორც კი მარცხნივ ნახავ შემოსახავს ეგრევე. არ დაიქოქოს, გაიწიე იქ ეს. კაი, წავედი ელიავაზე, თუ ნახე სურიკი გეტყვი. კარგად იყავი, აბა. დავაი, მაგრად. Grew up in a place where they told you what to chase, told you how to run the race. Every move was on the page, but I didn't like their way. Had to fight and misbehave, had to find a way to change, had to leave to find my way. Caught up in a daydream, I beat my mind up there almost daily. It's how I pass time, no opinions safely. It's how I understand what I want in this place, see. Cause everybody wanna tell you bad things, what could go wrong, what fame brings. But success is a finicky thing, and if you ain't sure, no, it'll never be. I don't wanna let myself down, myself down. I don't wanna let myself down, myself down. აი ესეთი შენაძენები გავაკეთეთ ელიავაზე, ვიყიდეთ 4 კილოგრამი ბეშუმი, 1 კილოგრამი სურიკი და ეს სურიკი რასაც უნდა გავაზავოთ 1 ლიტრი ოლიფა. ამ გაზავების შემდეგ 1 დღე გავაჩერებთ, რომ კარგად გაიხსნას და წაусმევთ ესეთი ფუნჯით. რა თქმა უნდა, დაგჭირდებოდა ხელთათმანებით და ბარემ ელიავაზე ვიყავი და ესეთი 4 მეტრის 5 წვერიანი სადენი გამოვაყოლე, რადგან ეს ყველაფერი გვჭირდება იმისთვის, რომ უკანა დიფერენციალიდან ელექტრომექანიზმი რაც არის, სადენები წამოვიყვანოთ დიაგნოსტიკის პორტამდე, რომ ფორმოუშენიც ავამუშაოთ. ეხლა კი შეგვიძლია რომ წინა ფრთები მოუხსნათ, ძველი ჭუჭყისგან და ტალახისგან გავასუფთავოთ, რომ ამ ყველაფრის სასასმელად გავამზადოთ. Searching for greatness in a sea of the dying and shameless, a sea of the aimless. I don't wanna be one of the nameless. I'ma wake up with the mindset that one day I'm gonna make it, and I don't think I'll be fine if I don't break my limitations. Don't try to stop me, I exist to write my own story. I'll make a decision if I want some peace or if I want the glory, yeah. Don't want a life that is complacent or possibly boring,
wanted to be somebody to be. Yeah, I just wanna be great. Yeah, I just wanna be great. Yeah, I just wanna be great. Yeah, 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 I just wanna be great. Yeah, I just wanna be great. Yeah, I just wanna be great. Yeah, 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 yeah. This is a statement to appreciate all that is vacant. It's just for the taking. If you make up your mind, you can take it. I'm never complacent. I would work in a mansion or basement, yeah. There's no replacement for persistence, it's a patience, yeah. In this life, I wanna be soaring, to feel sun inside when it's pouring. And I'll fight till anxiety is foreign. I'm so sick of my mind's extortion. My whole life I just wanted someone who would notice me. My whole life I just wanted to be somebody to be. Yeah, I just wanna be great. Yeah, I just wanna be great. მარჯვენა მხარე დავასრულეთ, ყველაფერი გავწმინდეთ, გავასუფთავეთ და მზად არის იმისთვის, რომ წავუსვათ ეგრეთ წოდებული სურიკი. ეხლა მარცხენა მხარეს გადავალ, მაგრამ ამ ყველაფერს უკვე კადრის მიღმა გავაკეთებ, რადგან აბსოლუტურად ერთ და იგივეს გაკეთება მომიწევს. თქვენ კი დასრულებულ ვარიანტს ნახავთ. მარცხენა მხარეს გვაქვს აი ესეთი პრობლემა, არაფერი განსაკუთრებული, აქ არის ორი ლისტის ერთმანეთზე გადაბმის ადგილი და სავარაუდოდ ამდენი წლის განმავლობაში აქ წყალი ხვდებოდა და გამოიწვია ესეთი მცირედი კოროზია. ამ ადგილის ამოჭრა და რაღაც ახალი ლისტის ჩაკერება ჩემი აზრით ცოტა სისულელე იქნება, ამიტომ ვიყიდით ჟანგის გარდამქმნელს, ამ ადგილს დავამუშავებთ, შემდეგ წავუსმევთ სურიკს და სავარაუდოდ კიდევ მინიმუმ 1-30 წელი ამ ადგილს არაფერი პრობლემა არ შეექმნება. ამიტომ ვიყიდოთ ჟანგის გარდამქმნელი, ეს ადგილი დავამუშაოთ. შემდეგ სურიკი გავაზაოთ ოლიფაში, ერთი დღე დაველოდოთ და დავიწყოთ დამუშავება. ვიყიდეთ ესეთი ჟანგის გარდამქმნელი, არის 1 ლიტრი მოცულობით, მაგრამ საკმაოდ ძვირი ღირდა, 98 ლარი გადავიხადე, რაც ჩემი აზრით მართლა ძალიან ძვირია, შესაბამისად, სავარაუდოდ საქმესაც ფასიდან გამომდინარე კარგად უნდა აკეთებდეს. ყოველ შემთხვევაში გავტესტავთ და ვნახავთ რისი მანქანისია ეს ჟანგის გარდამქმნელი. ეხლა კი მანამ სანამ სურიკი კარგად გაზავდება ოლიფაში, შეგვიძლია წინა ვიდეოში დაწერილ კომენტარებსაც გადავხედოთ. პირველი კომენტარის ავტორი არის ავთო. Bacho სულ რამდენიმე დღის წინ შემოუვერდი ამ არხს და მაინტერესებს რაზეა გათვლილი ეს მანქანა, სიჩქარეზე თუ უბრალოდ სტილზეო. იდეაში ორივეზეა გათვლილი, თუმცა გამომდინარე იქიდან თუ როგორც კეთდება ეს მანქანა და რა ხარისხითაც იწყობა, ჩემი აზრით უფრო სწორი პასუხი იქნება, რომ ჩემზე უფრო მეტად არის ეს მანქანა გათვლილი. მეორე კომენტარის ავტორი არის Chengrit, სავარაუდოდ სწორედ კითხულობს სახელს, არ ვიცი, ყოველი შემთხვევისთვის სადმეა გამოვანათებ. კითხვა არის ესეთი: ხელახლა დაჟანგვისას მეტალი ხომ არ დასუსტდება? ახლაც რომ დაჟანგულია შედარებით შესუსტდა და შემდეგისთვის როგორ იქნება ნეტავ? ამ შემთხვევაში საერთოდ პრობლემა არ გვაქვს, გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის უბრალოდ ჟანგის ვიზუალური ეფექტი, მეტი არაფერი, ეს არ არის დროისგან გაჩენილი ჟანგი, რომ რაღაც რკინას დაუწყოს დასუსტება.
და ამ ყველაფერს თან იცავს ლაქი, რომელიც ასხია ზედაპირზე. შესაბამისად, ჟანგბადი, როდესაც აღარ ხვდება ჟანგს, პროცესი ჩერდება და შეიძლება ითქვას, რომ ამ მხრივ საერთოდ პრობლემა არ გვაქვს. მომდევნო კომენტარი ეკუთვნის ტატო რამიშვილს, დისკებსა დაგანივრებინებ ალუმინისასო. იდეაში ამ ინფორმაციის მოძიების პროცესში ვარ ჯერჯერობით, როდესაც ვიფოვნი ადამიანს, რომელიც ამ ყველაფერს იდეალურად გააკეთებს, ამ ყველაფერზე აუცილებლად გადავიღებ ცალკე ვიდეოს. მომდევნო კომენტარის ავტორი არის Dream Space. ჩემი challenge-ი ტონი მდადო 1-დან 10 წუთამდე დაკოქა მეტი რაღა ვთქვა, მართალია დაკოქა მეტი რაღაცა უნდა ვთქვათ, არ ვიცი. ხოლო რაც შეეხება ზუსტ დროს, მანქანის მიყვანიდან დაკოქვამდე იყო ზუსტად საათნახევარი გასული. ისიც 1 საათი დაახლოებით დასჭირდა იმას, რომ მოვიტანეთ საწვავი, რადგან არ იყო საკმარისი რაოდენობის აუზში, პლუს ამას ჩემი რაღაც უაზროდ შეფუთული ელექტროობის განფუთვაშიც ძალიან დიდი დრო დახარჯა და პლუს კიდევ მოსულები იყვნენ ადამიანები, რომლებსაც ჩააბარა თავიანთი მანქანა. ეს ყველაფერი რომ არა, როგორც თვითონ თქვა, 9 საათში ჩვეულებრივად დაკოქავდა ამ მანქანას, იმიტომ რომ მიყვანიდან 5 წუთში უკვე იცოდა ზუსტად სადაც იყო პრობლემა. და დღეისათვის ბოლო კომენტარი ეკუთვნის დების. გამარჯობა ბაჩო, წარმატებები, როდესაც ეს პროექტი დასრულდება, მე რასაპირებ კონტენტის მხრივ არხისთვის ახალ პროექტს დაიწყებო. ამაზე ძალიან ხშირად მიფიქრია და საკმაოდ ბევრიც, თუმცა ყოველთვის ერთსა და იმავე პასუხზე მივდივარ და ეს პასუხი არის ის, რომ ყველაფერი რასაც აქვს დასაწყისი, იმას აუცილებლად დააქვს დასასრულიც. როგორც ამ პროექტს, ასევე ამ YouTube არხსაც, რადგან კიდევ ბევრი რამ არის, რაც მაინტერესებს და რისი გაკეთებაც მინდა, ასე რომ ეს ყველაფერიც რა თქმა უნდა ვცადო. და გამომდინარე იქიდან, რომ ვფიქრობდი ეს პროექტი კარგი გამომივიდოდა და მართლა კარგი გამომდის, ნუ ყოველ შემთხვევაში მე ესე ვფიქრობ, ასევე სხვა რაღაცეებზეც მსგავსი წარმოდგენა მაქვს და რა თქმა უნდა ეს ყველაფერიც უნდა ვცადო. ასე რომ ესეთი პასუხი მექნება, რომ ყველაფერი რასაც აქვს დასაწყისი, იმას აუცილებლად აქვს დასასრულიც. როგორც დღევანდელ ჩვენს კითხვა-პასუხსაც, ასე რომ ეხლა კარგად დავალოდოთ, როდის გაზავდება სურიკი ოლიფაში და დავიწყოთ მანქანის დამუშავება. მოკლედ სურიკი გაზავდა ოლიფაში, თუმცა არის საკმაოდ თხელი. იდეაში ეს სულაც არაა ცუდი, რადგან ფორებში საკმაოდ კარგად შეაღწევს, თუმცა რაც მოვიძიე ინფორმაცია თუ რამდენ ხანს უნდება გაშრობას, დაახლოებით სჭირდება 1 ფენას 3-დან 4 დღემდე და თან ისიც გარე ტემპერატურა უნდა იყოს +20 გრადუსი. სხვა შემთხვევაში მანქანა საშრობში უნდა იდგეს. ამიტომ სავარაუდოდ გაზაფხულამდე ძარის დამუშავებას ვერ შევძლებ და ამიტომ სჯობს მანქანა მანამდე კარგად მოვამზადოთ ამ ყველაფრისთვის. ასე რომ ეხლა მოვხსნათ მანქანას ყველა გარე პლასტმასი, რომ ყველა დაზიანება კარგად ჩანდეს, მოვიყვანოთ მეთუნუქე და შევაფასებინოთ, რა სირთულის სამუშაოა და რა თანხებთან იქნება ეს ყველაფერი დაკავშირებული.
მოხსენით მანქანას ყველა პლასმასი, რაც ფარავდა ხარვეზებს და ეხლა მოვიყვანთ მეთუნუქეს, დაათვალიერებს, შეაფასებს და გვეტყვის იდეალურ კონდიციაში ამ მანქანას რა თანხა დასჭირდება რომ მოვიდეს. სამწუხაროდ ესე გვიწევს დღევანდელი ეპიზოდის დასრულება, რადგან ტექნიკამ და ვირუსებმა ერთდროულად შემოგვიდიეს, გამიფუჭდა ეგრეთ წოდებული პეტლიჩკა და ეხლა ხმას ვიწერ მიკროფონით, რომელიც კამერაზეა დამაგრებული და შეიძლება კარგად არისმოდეს, ესეთ რაღაცებზე გართულება მაქვს. ასე რომ დღევანდელი ეპიზოდი ამით დავასრულოთ, ეხლა ჩავიდეთ მანქანასთან, thumbnail-ის სურათი გადავიღოთ და სიახლეებს აუცილებლად მოვიწერები community-ის საშუალებით. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის, გამხნევებისთვის და დაგემშვიდობებით მომდევნო ვიდეომდე. დროებით.